ამ სპორტით დავინტერესდი, როცა ვიყავი ძალიან პატარა, 2003 წელი იყო, ძალიან კარგად მახსოვს. ჩემი კლასელები ვარჯიშობდნენ. იმდენად აქტიური ვიყავი სკოლაში, რომ ჩემმა მწვრთნელმა, ამჟამინდელმა მწვრთნელმა, რომელიც იყო ჩემი სკოლის ფიზკულტურის მასწავლებელი, შემომთავაზა, რომ მოდი, ივარჯიშე, ნახოთ რას მიაღწევ, როგორი წარმატება გექნება, შენ შეძლებ ყველაფერს. სახეობა არის სირბილი, ძლიოსნობის ერთ-ერთი სახეობა სირბილი. 800 და 400 დარბოდი სულ თავიდან, რომ დავიწყე. სადღაცა 6 წელი მერე გადავწყვიტე, რომ 400 არა, 800 და 1500 ვირბინო. ახლა უფრო დიდ მანძილებსაც დავივარ, იმიტომ რომ ქალაქში ტარდება, ადრე ჩემს დროს არ იყო ეგრე, მხოლოდ სტადიონზე ტარდებოდა და ფედერაცია ატარებდა. ამჟამად უკვე ტარდება მოხალისეებისთვისაც, დიდი გარბენები, თბილისის მარათონი, ბათუმის მარათონი და ასე შემდეგ. ფსიქოლოგიურად ვემზადები ყოველთვის შეჯიბრის წინ. გამოვდივარ იმის გამო, რომ მოვიგო, მაგრამ ეგ არნიშნავს, რომ აუცილებლად მოვიგებ. ჩემი განწყობა არის ყოველთვის დადებითად. მაგრამ წაგებით კიდევ სწავლობ, რომ ჯერ ბევრი რაღაცა მაქვს გასაკეთებელი, არ უნდა დავნებდე, უნდა ვივარჯიშო უფრო მეტად, რომ ვიყო ძლიერი, იმაზე ძლიერი, ვინც მე მომიგებს. მე მგონია და სულაც ვამბობ, რომ სპორტი არის როგორც ნარკოტიკი, რომელსაც თავს ვერ დააღწევ, იმიტომ რომ მე მქონდა უკვე პაუზა 5 წელი და ყოველთვის აი ცოტა ხანს ისვენებ, მე ამბობ, ვაი მე როგორ მინდა რომ ვირბინო, გეუბნება რომ ირბინე ფეხები, ტინი, გული, ყველაფერი და მე იწყებ ვარჯიშს, მე ისევ რაღაცა მომენტი იქნება რომ მაგრამ სამუდამოდ რომ სპორტს თავი დაანებო არ ამგონია, იმიტომ რომ ვინც იცის რა არის სპორტი, რა არის ჯანსაღი ცხოვრება. არა მგონია რომ ოდესმე მოუნდეს რომ თავს დაანებო, სპორტს თავი დაანებოს.